მოგესალმებით, წარმოგიდგენთ ჩვენს ახალ რუბრიკას, ეს არის ისტორიული წიგნები. ამ რუბრიკაში ჩვენ მოვიხილავთ როგორც თანამედროვე ისტორიკოსების შრომებს, ისე უკვე კლასიკად გადაქცეულ მე-19-მე-20 საუკუნეში დაწერილ წიგნებსაც. ასევე შევეხებით იმას, თუ რატომ უნდა დაინტერესდეს ქართველი მკითხველი და ზოგადად ისტორიის მოყვარული ადამიანი აი ამ წიგნებით. ჩვენს რუბრიკას ხსნით ამერიკელი ისტორიკოსის ჯოელ ჰარინგტონის წიგნით The Faithful Executioner: Life and Death in the 16th Century. ანუ ერთგული ჯალათი, ცხოვრება და სიკვდილი მე-16 საუკუნეში. ამ წიგნში ჰარინგტონი მოგვითხრობს ერთი გერმანელი ჯალათის, ფრანც შმიდტის შესახებ. ფრანც შმიდტი იყო გერმანელი ჯალათი, რომელიც ცხოვრობდა მე-16-მე-17 საუკუნეებში. ის მემკვიდრეობის ჯალათი იყო. თუმცა რაც მას სხვა ბევრი ჯალათისგან გამოარჩევდა, იყო ის, რომ მაინც წერა კითხვა და მან ძალიან მნიშვნელოვანი და ღირებული დღიურები დაგვიტოვა. სადაც მან პრაქტიკულად ყველა მის მიერ აღსრულებული სიკვდილით დასჯა, თუ სხვა დასჯის ფორმები აღვიწერა. თუმცა არავინ უნდა ჩათვალოს, რომ ეს წიგნი ეხება მხოლოდ შმიდტს. პირიქით, ამ წიგნს შმიდტის გავლით ჩვენ მივყევართ უფრო ფართო სურათის დანახებისაკენ. იგი გვაჩვენებს მე-16-მე-17 საუკუნეების გერმანულ საზოგადოებას, მის ყოფას, ცხოვრებას, სოციალურ მდგომარეობას, ელიტების განწყობებს, საზოგადოების შეხედულებებს, სტიგმატიზებულ ხალხს, დამნაშავეების მთელ პლეადას წარმოგვიდგენს და ასევე იმას, თუ როგორ უყურებდნენ მათ იმდროინდელ გერმანიაში. მეტად საყურადღებოა ასევე საკუთრივ ჯალათის განცდებისა და ფიქრების დანახვა, მისი შესწავლა და გააზრება. თუ რა მიიყვანა ის ამ საქმიანობამდე და ფიქრობდა თუ არა რაიმე სხვა პროფესიაზე გადართვაზე. ალბათ გაინტერესებთ როგორ გადაიქცა შმიდტების ოჯახი ჯალათების ოჯახად. ეს უნდა აღინიშნოს, რომ საკმაოდ შემთხვევითი მოვლენა იყო. საქმე იმაშია, რომ აი ამ შმიდტის, ფრანც შმიდტის მამიდის ქმარი უბრალოდ იძულებული გახდა რაღაც მომენტში გამختარიყო ჯალათი. მას ძალიან პირადი კერძო კონფლიქტისას შემოაკვდა ერთი ადამიანი, რის შემდეგაც იძულებული გახდა დაეწყო ჯალათად მუშაობა გერმანიის ქალაქ ჰოფში. ეს იყო ძალიან პატარა ქალაქი და წლების განმავლობაში ასრულებდა ჯალათის ფუნქციას. თუმცა ერთ-ერთი სამხედრო დაპირისპირების დროს ადგილობრივმა ფეოდალმა გადაწყვიტა სიკვდილით დაესაჯა რამდენიმე ადამიანი, მაგრამ ჯალათი ამ დროს ადგილზე არ აღმოჩნდა. ამდენად მის ნათესავს, ესე იგი ფრანც შმიდტის მამას, ჰაინრიხ შმიდტს დაეკისრა ამ ფუნქციის შესრულება. ჰაინრიხი, რომელიც საპატივცემულო ოჯახიდან იყო წარმოშობილი, განსხვავებით მის ნათესავისგან, ბევრს ეხვეწა ბატონს, რომ მისთვის ეს ფუნქცია არ დაეკისრებინა. საქმე იმაშია, რომ ჯალათობა მართალია ანაზღაურებელი საქმე იყო, მაგრამ იწვევდა სრულ სოციალურ გარიყვას, დამდაბლებას, ერთგვარად სტიგმატიზებასა და მოკვეთას საზოგადოებისგან, ნათესავებისგან, მეგობრებისგან, კოლეგებისგან, ზოგადად სახალხო ცხოვრებისგან, ფესტივალებში, მსვლელობებში, დღესასწაულებში მონაწილეობისგან შეზღუდვას, განცალკევებით ცხოვრებას, მოკლედ მეტად რთულ ყოფას განაპირობებდა ის. ამავდროულად შემოსავალი იყო კარგი. სწორედ ამიტომ ჰაინრიხს არ სურდა ამ საქმის დაწყება, მაგრამ მას მოუწია და შემდგომ ეს მემკვიდრეობით გადასცა უკვე 1573 წელს მის 19 წლის ვაჟს ფრანც შმიდტს. რა თქმა უნდა, ახალგაზრდა კაცი უცებ ვერ დაეუფლებოდა ჯალათის საკმაოდ რთულ პროფესიას. სწორედ ამიტომ, როგორც ფრანცი თავად წერს, ის თავიდან ვარჯიშობდა გოგრებზე, შემდგომ ვარჯიშობდა უკვე ცოცხალ არსებებზე, ვთქვათ, ღორებზე, უპატრონო ძაღლებზე, ასე შემდგომ. და აი პირველი უკვე საკუთარი მკვლელობა აღასრულა 1573 წელს 19 წლის ასაკში ერთ-ერთ სოფელში. ამის შემდგომ 1 წლის განმავლობაში 7 სხვადასხვა ესე იგი სიკვდილით დასჯა განხორციელდა ახალგაზრდა ფრანც შმიდტის მიერ. უნდა აღინიშნოს, რომ საკმაოდ წარმატებით. ამის შემდგომ ის მოღვაწეობდა ქალაქებში ბამბერგში და მერე დამკვიდრდა უკვე ქალაქ ნიურნბერგში. აღსანიშნავია, რომ ფრანცი იყო პროტესტანტი და სწორედ ასე ცხოვრობდა მთელი ცხოვრების განმავლობაში. საკმაოდ ღრმადმორწმუნე ადამიანი უნდა ყოფილიყო და მას მიაჩნდა, რომ ერთგვარად საზოგადოებას ემსახურებოდა ამ საქმით, წმენდა ცოდვილებისგან, დამნაშავეებისგან, ყაჩაღებისგან, შვილების მკვლელებისგან და ასე შემდეგ. საყურადღებოა, რომ ფრანც შმიდტის ცხოვრების პერიოდი, ესე იგი მე-16-მე-17 საუკუნეები ჯალათების ოქროს ხანას დაემთხვა. შესაძლოა ამ ფორმულირებამ თქვენ გაგაკვირვოთ, მაგრამ საქმე იმაში მდგომარეობს, რომ ჯალათი თავდაპირველად თავიდანვე არ ყოფილა პროფესია. ჯალათები იყვნენ, ჯალათის ფუნქციებს ასრულებდნენ სხვადასხვა ადამიანები. ეს ეხება როგორც ადრეულ შუა საუკუნეებს, ისე მაღალ შუა საუკუნეებს და მხოლოდ გვიან შუა საუკუნეებსა და ახალ ხანაში მოხდა ამ საქმიანობის პროფესიად გადაქცევა, მისი რეგულირება. ამიერიდან ჯალათებს ჰქონდათ მკაფიოდ გაწერილი ფუნქციები. ასევე ისინი იღებდნენ მკაფიოდ დადგენილ ანაზღაურებას.
და მათი უფლება მოვალეობები რეგულირდებოდა, უფრო მეტის გაიცემოდა სერტიფიკატები და ისინი ისჯებოდნენ თუ კი მეტის მეტ სიასტიკეს ან განსაკუთრებულ დაუნდობლობას გამოიჩენდნენ, არასაჭირო დაუნდობლობას, ესე იგი, სიკვდილმისჯილის მიმართ. ამდენად ეს პერიოდი მეტად საყურადღებოდა ფრანც შმიდტს ბჭყალებს შევთქვათ ამ თვალსაზრისით გაუმართლა. სხვათა შორის უნდა აღინიშნოს, რომ მაშინდელი ევროპა საკმაოდ განსხვავდებოდა საქართველოსგან, სადაც ცალკე აღებული ჯალათის პროფესია არ არსებობდა და ხან ვინ აღასრულებდა მეფის მთავრის მიერ გაცემულ ბრძანებებს. მაგალითად, სამეგრელო სამთავროში შეიძლება საერთოდ ყოფილიყო მთავრის მეძაღლე, ანუ მეჯოღორე, როგორც მას ეძახდნენ. ევროპაში ამ პერიოდში უკვე ეს ასე აღარ არის. ამ დროს ჯალათის პროფესია არის რეგულირებული და მთლიანად ესე იგი ინსტრუმენტალიზებული არის, ჯალათს გააჩნია საკუთარი უფლება მოვალეობანი, თავის კონკრეტული საცხოვრებელი არეალი და ასე შემდეგ. ზევით უკვე აღვნიშნე, რომ ჯალათის ანაზღაურება საკმაოდ დიდი იყო იმ პერიოდში და თითქოს მას არ უნდა ჰქონოდა რაიმე ესე იგი სურვილი, რომ შეეცვალა საკუთარი პროფესია, მაგრამ ჯალათობა კიდევ დიდი ხნის განმავლობაში ითვლებოდა მაინც ძალიან უწმინდურ, ცუდ, საძრახის საქმიანობად. ამდენად შმიდტს ისე როგორც მის მამას ჰქონდათ სურვილი თავი დაეღწიათ აი ამ საქმიანობისაგან და დაკავებულიყვნენ სხვა ხელობით, პროფესიით. ერთი ხელობა, რომელიც მათთვის იყო ზედგამოჭრილი და მათი საქმიანობიდან გამომდინარე, რაც უნდა პარადოქსულად ჟღერდეს, იყო მკურნალობა. ვინაიდან ისინი ადამიანის აგებულებას ძალიან კარგად იცნობდნენ, დიდი ხნის განმავლობაში ისინი ჯალათები მუშაობდნენ მკურნალებადაც. აი ჩვენი დღევანდელი წიგნის გმირი, ეპიზოდის გმირი ფრანც შმიდტიც საკუთარი ცხოვრების უკანასკნელ წლებში მოღვაწეობდა მკურნალად და საბოლოო ჯამში გარდაიცვალა როგორც საკმაოდ დაფასებული ცხოვრები ქალაქ ნიურნბერგისა. როგორც მე უკვე აღნიშნე, მე-16 საუკუნეში ჯალათობა უკვე პროფესია იყო. ეს იყო არა რაღაც შემთხვევითი პირის მიერ აღსრულებული ქმედება, არამედ პროფესიონალის მიერ აღსრულებული სამართალი ისე და იმგვარად როგორც მაშინ ეს ესმოდათ. ამდენად ფორმებიც იყო მეტად მრავალმხრივი და დახვეწილი. რა თქმა უნდა, უპირველეს ყოვლისა, სანამ უშუალოდ ადამიანის სიკვდილით დასჯიდნენ, ხშირი იყო წამება და ეს წამებაც იყო რეგულირებული და მისი მრავალი ფორმა არსებობდა. რაც შეეხება უკვე უშუალოდ დასჯის ფორმებს, რომლებზეც ბევრს წერს ფრანც შმიდტი და ასევე ბევრი სხვა ჯალათიც კიდევ, ისინი საკმაოდ მრავალმხრივი იყო. აქ დიდი სპექტრი ჰქონდა ფორმისა ამ დამნაშავის დასჯის მიმართულებით. ეს უპირველეს ყოვლისა ყველაზე მარტივი უნდა აღინიშნოს იყო ჩამოხრჩობა. თუმცა ამავდროულად ეს ყველაზე უღირსიც იყო, ასე ვთქვათ და ყველაზე ნაკლებად ღირსეულ ადამიანებს მიემართებოდათ. გარდა ჩამოხრჩობისა იყო, რა თქმა უნდა, დახრჩობაც, როცა მაგალითად ნავიდან გადააგდებდნენ ხოლმე ადამიანს წყალში და შემდგომ მას იქ დაახრჩობდნენ. იყო, რა თქმა უნდა, 4-ში ამოყვანას და 4-ად ზოგადად დანაწევრებაც სხეულისა. იყო ბორბალზე წამება, ეს უსასტიკესი ფორმა იყო და განსაკუთრებული ტიპის დამნაშავეებს მიემართებოდა. ყველაზე ღირსეული, ასე ვთქვათ, სიკვდილით დასჯის ფორმა იყო ხმლით თავის მოკვეთა. ჯერ ამ დროს გილიოტინა ჯერ არ არსებობდა, ამდენად აი ხმლის თავის კვეთა იყო გამოიყენებოდა იმ ადამიანების მიმართ, რომლებიც მიმართაც გარკვეულწილად გამოყენებული იყო ერთგვარი გულმოწყალება, ან გარკვეულწილად რაღაც ღირსების მატარებლებად მიიჩნეოდნენ. მეორე მხრივ თავად ჯალათებისთვის დიდი სიამაყის საგანი იყო, როცა თავს კვეთდნენ და ეს უნდა შეესრულებინათ ძალიან ფილიგრანულად, ერთი დარტყმით, ასე შემდეგ, ხო? და აი შმიდტის კარიერაში ჩვენ ვხვდებით ასეთ უამრავ ქმედებას. ამდენად ჯალათის ხმალიც სპეციფიური იყო და მას საგანგებო ადგილას ინახავდნენ, გამოჰქონდათ მხოლოდ საჭირო შემთხვევაში და შემდგომ ასევე დიდი რუდუნებით აბრუნებდნენ ძველ ადგილას. აქვე დავძენ რომ ისე როგორც მომდევნო საუკუნეებში, მე-16 საუკუნეებში სასჯელის ერთ-ერთი ფორმა სულაც არ ყოფილა სიკვდილით დასჯა. იყო რა თქმა უნდა დამახინჯებაც, ეს იქნებოდა ვთქვათ კიდურების მოკვეთა, თვალის დათხრა, დადაღვა თუ ასე შემდეგ. ამ საქმიანობასაც ჯალათები ახორციელებდნენ და ისინი ეწეოდნენ ამ მეტად მორალურად საკმაოდ რთულად შესრულებელ საქმესაც. საყურადღებოა ის გარემოებას თუ ძირითადად ვის სჯიდნენ ისინი სიკვდილით. ან ზოგადად ვის ეხებოდა ამ ჯალათების მსახურელი ხელი და იმ პერიოდის გერმანული ქალაქ-სახელმწიფოების თუ კონკრეტული საჰერცოგოების და საგრაფოების სამართალი. ესენი ძირითადად იყვნენ უმეტესწილად ესენი იყვნენ ყაჩაღები.
იყვნენ მკვლელები, იყვნენ ხანძრის გამჩენები. მოგეხსენებათ, ამ პერიოდში ხანძარი ასოცირდებოდა სრულ დაღუპვასთან, განადგურებასთან, გაპარტახებასთან. ამდენად ხანძრის დამუქრებაც კი შეიძლება საკმაოდ მძიმე სასჯელის მიზეზი გამხდარიყო. მოგეხსენებათ, რომ მე-16-17 საუკუნეები ეს ევროპაში ჯადოქრობაზე ნამდვილი პარანოიის ხანა იყო, როცა 60,000-მდე ადამიანი დაისაჯა სიკვდილით ჯადოქრობის ბრალდებით. მათ სხვადასხვა ფორმით ჭიდნენ, იყო მათ შორის ცოცხალ დაწვაც, ასე შემდეგ და რა თქმა უნდა, მათი დასჯაც სწორედ აი ამ ჯალათების საქმიანობის განუყოფელი ნაწილი იყო. აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ ქალები პროცენტულად ყველაზე მეტად სწორედ აი ამ ტიპის დანაშაულისთვის, ბრჭყალებში დანაშაულისთვის ისჯებოდნენ სიკვდილით. სხვა შემთხვევაში კი ძირითადად ეს განსაკუთრებული სასტიკი ფორმის სასჯელები ეხებოდა, რა თქმა უნდა, უმეტესწილად მამაკაცებს. დასასრულს აღნიშნავ, რომ ეს წიგნი ჰარინგტონის აი ეს მრავალმხრივ საინტერესო კვლევა მნიშვნელოვანია არა მხოლოდ იმიტომ, რომ ჩვენ გვაცნობს ჯალათების ოჯახსა და მის მათ ცხოვრებას, ასევე ამ ფრანც შმიტის დღიურებს, არამედ საინტერესო საყურადღებო უპირველეს ყოვლისა იმიტომ, რომ გვიხსნის ფანჯარას მე-16-17 საუკუნეების ადამიანების ცხოვრებაში, მათ ყოველდღიურობაში, მათ აღქმებში, მათ წარმოდგენებში, სრულწმენებში, დაგვანახებს იმდროინდელი საზოგადოების მორალს, მენტალობას, აგრესიისა და სასტიკის ხარისხს, თუმცა ამავდროულად წარმოაჩენს გულმოწყალების შემთხვევებსაც. ეს მეტად საინტერესო წიგნი არის ევროპის სოციალური ისტორიის გასააზრებლად, ადრეული ახალი ხანის გერმანიის ისტორიის შესახებ, გერმანელი ხალხის ცხოვრების შესახებ, წარმოდგენის შესაქმნელად. ამდენად ყველა თქვენთაგან სურჩევ, რომ გაეცნოთ ჯოელ ჰარინგტონის ამ მეტად საყურადღებო წიგნს. თქვენ კი არ დაგავიწყდოთ ჩვენი არხის გამოწერა, თქვენი მხარდაჭერა ჩვენი პროექტისთვის მეტისმეტად მნიშვნელოვანია.